რადიო კომერსანტი წარმოგიდგენთ ანალიტიკურ გადაცემას საკრედიტო ისტორიები სოფიო ბეროშულთან ერთად. განსაკუთრებულად მწვავე პრობლემა საქართველოში, გადაუხდელი კრედიტები, სესხები, დაყადაღებული ქონება და პრობლემური იპოთეკა, შეცდომაში შეყვანილი მომხმარებელი, ექსკლუზიური ინტერვიუები, ანალიტიკური ხედვა, გამოსავლის ძიება, რეალური ფაქტები. თქვენ გაქვთ უკეთესი პერსპექტივა. გამარჯობათ, მე ვარ სოფიო ბეროშვილი რადიო კომერსანტის ეთერში გადაცემით საკრედიტო ისტორიები სოფიო ბეროშულთან ერთად. როგორც უკვე იცით, ჩემი საავტორო გადაცემა ეძღვნება ძალიან აქტუალურ, მწვავე და მრავალმხრივ თემას, იპოთეკით დაზარალებულებსა და ქვეყანაში არსებული სხვადასხვა სოციალური პრობლემების გამო უბინაოდ დარჩენილ ადამიანებს. დღეს სტუდიაში სტუმრად მყავს იპოთეკით დაზარალებულები, ქალბატონი ნინო ხიდეშელი და ასევე სოციალური პრობლემების გამო უბინაოდ დარჩენილი ქალბატონი ცისანა თავაძე, რომლებიც მოგვიყვებიან თავიანთ ისტორიებს. გამარჯობათ ქალბატონო ნინო, გამარჯობათ ქალბატონი ცისანა, მადლობა დიდი მობრძანებისთვის. მოგვიყვებით თქვენი ისტორიები, თუ შეიძლება ქალბატონო ნინო თქვენი დავიწყოთ. რატომ აიღეთ თავიდან სესხი? მე ვიცი რომ თქვენ აიღეთ სესხი მიკროსაფინანსო ორგანიზაციიდან, რა გახდა ამის მიზეზი? მე ავიღეთ სესხი მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ჯორჯიან კაპიტალიდან. თუმცა მანამდე მქონდა სვის კაპიტალიდან, ესეც მიკროსაფინანსო ორგანიზაცია. აქ 15,000-ზე იყო ლაპარაკი, მე ეს 15,000 გადაიფარა. ჩემს ცხოვრებაში იყო ესეთი მომენტი, მე ოქროს ბირჟაზე ვითვლები დამტარებელ დილერად, ესეთი მაქვს სტატუსი. და მოხდა ისეთი რამ, რომ თვითონ იქ მომუშავე ქალბატონი, ერთ-ერთი ქალბატონი, დადიოდა თურქეთში პროდუქციის შემოსატანად. დიახ, პროდუქციის შემოსატანად მიქონდა ჩვენი ოქროც, ეს ყველაფერი კანონების ფარგლებში ხდებოდა, რა თქმა უნდა. და ამასთან დაკავშირებით გაიტანა, სრულიად შემთხვევით მოხდა ესეთი ფაქტი, რომ გაიტანა რაღაც განსაზღვრული რაოდენობა ოქროს ნივთების და რომლის თანხაც უნდა დაებრუნებინა. ხდება ის, რომ ქალბატონი ჩამოდის და მეუნება, რომ მოხდა ისეთი რაღაცაო გაუთვალისწინებელიო, თანხა ვერ ჩამოვიტანე, მაგრამ მაქსიმუმი ერთი თვის განმავლობაში მე ამ თანხას დაგიბრუნებო. და წარმოიდგინეთ, წარმოიშვა რაღაც საშინელი პრობლემა თვითონ ბირჟის თანამშრომლებში, ეს ან ნივთები უნდა დაბრუნებულიყო, ან ოქრო უნდა დაბრუნებულიყო რაღაცა და ბოლოს მოხდა ისეთი რაღაცა, რომ ერთ-ერთმა თანამშრომელმა ესა გვარი დასახელს, კი შემიძლია დავასახელო რაზე ლაპარაკი, ნანა ლომთაძიძე. მე ამას არც დავმალავ და ვიტყვი დაუფარებლად. ნანა ლომთაძიძე ამ ქალბატონმა შემიქმნა რაღაც საშინელი პრობლემა, გამხადა იმათ რომ აუცილებლად მე როგორმე $5,000 მაინც უნდა მიმეცა, ან ბინა გადამეფორმებინა, ან და დამიჭერდნენ, ან და შვილებს ჩაუდებდნენ ნარკოტიკებს. იცით, ეს იყო რაღაც საშინელი. ანუ თქვენს ოჯახს ემუქრებოდა? ემუქრებოდა, ეს ბირჟის დილერი, ბირჟის ვაჭარი, ოქროს ვაჭარი ნანა ლომთაძიძე მემუქრებოდა იმით, რომ შენ ჩემგან გაქვს აღებული ნივთებიო და მაპატიეთ, მაგრამ თვითონაც გადასარევად იცნობდა ამ ქალბატონს. ეს ქალბატონი არის ნინო უგუზაშვილი, რომელიც მუშაობდა ოქროს ბირჟაზე, მეტროს გვერდზე რო ოქროს ბირჟა, იცვლებოდა ერთ-ერთ ნორმალურ, ძალიან პატიოსან ადამიანად და 15 წელი დავაზუსტოთ ქალბატონი ნინო, თქვენ როგორც უკვე ახსენეთ, თქვენ ქალბატონი ნანას ვალი არ გქონდათ. იცით რა ხდება, იცით, მე ვალი რომელიც ნინო უგუზაშვილს ჰქონდა დასაბრუნებელი და ნივთები რომელიც მიქონდა, ის თანხა მე გასტუმრებული მქონდა ამ ქალბატონისთვის და ნინო აბრუნებდა. სხვათა შორის კეთილსინდისიერად აბრუნებდა ამ თანხებს, მაგრამ მე მოხდა ის რაღაცა, რომ ჩემ თანდასწრებით გაატანა და ნინო უგუზაშვილმა დაუწერა ნოტარიუსით რუსთავი 2-ის შენობაში, მალაშხია არის ესეთი ნოტარიუსი, ესა ჩემი თანდასწრებით, რომ წაღებული აქვს 22,000-ის ოქროს ნივთები ნანა ლომთაძიძის და ნინო უგუზაშვილს და რომელსაც ერთი თვის განმავლობაში დაუბრუნებს. მე დამიწერა. ვალის აღიარება დაუწერა. დიახ, ვალი აუღიარა და გარდა ამისა მე ვიგებ, რომ აქ ჩემთან ერთად ქონდა გატანებული ჩემი თანდასწრებით 22,000 და კიდე 22,000 თუ არ ვიცი, არ არის თვითონ ამბობს 10,000-ო, მაგრამ ამას ახლა ვერ ვარკვევ, ცალკე ქონია გატანებული ამ ნინო უგუზაშვილისთვის. ორმაგ თამაშობდა, ესე იგი ჩემთან თანდასწრებითაც ვიცი, მეც ვიყავი
იმის მომსწრე რო ატანდა და ჩემს უკან. ნუ ხდება ისეთი საშინელი რა, მოკლედ მოგიყვებით, რომ ბოლოს ეს ქალბატონმა არ ჩამოვიდა, სამი თვე ველოდებოდით. ქალბატონმა ნანა ჩართო თავისი ძე, ირაკლი ხარჯევანიძე, რომელიც მუშაობს უნივერსიტეტში, ვერ გეტყვით სპორტულ რაღაც განყოფილებას ხელმძღვანელობს იქ და ეს ახალგაზრდა ბიჭი 26-27 წლის გალელი ლტოლვილი მიბარებს ერთხელ და მეუბნება, რომ მე თქვენ დაგეხმარებითო და სხვათა შორის ის იყო ძალიან ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი აქტიური წევრი და მისი სიდადრიდან ვიცოდი, რომ ის იყო ვანო მერაბიშვილის უახლოესი მეგობარი და ყავდა უახლოესი მეგობრები ნაციონალურ მოძრაობაში ყველაფერი და ის რომ მოხდა ესეთი ფაქტი. მოძრაობასთან დაახლოებული პირი იყო. დიახ, დაახლოებული პირი იყო და აი ყველაფერსო ჩემი სიძეო ნუგეშინიაო დაგვეხმარებაო ამას მპირდებოდა ეს ქალბატონი და დახმარების მაგირა და ველოდებოდით 3 თვის მერე ჩამოვაო, იმიტომ რომ ესეა ახლა თურქეთში რო გადადიან 3 თვის მერე ბრუნდებიან. ველოდეთ ისიც იცოდა ამ ვაჟბატონმა, ამ ეს მისმა სიძემ რომ 29 აგვისტოსო გადაკვეთაო საზღვარიო და მე კი ველოდებოდი ნინოს რომ მე უნდა წავყოლოდი სად დატოვა, ვის ჩააბარო ოქრო, როგორმე ჩამომეტანა და ხალხი დამეკმაყოფილებინა ან თანხით ან ოქროს ნივთებით. ასე იყო გადაწყვეტილი. ბოლოს ხდება ის რომ გადის 3 თვე, ველოდებით მეც ის ქალბატონებიც იქ 5 ადამიანია დაზარალებული და ვერ ეს არ ჩამოვიდა ნინო, რა თქმა უნდა და ნუ მე კატეგორიულად მიცხადებს ეს ნანა ლომთათიძე რომ ეხლაო იცი რას ვიზამო, ჩემი სიძის მეგობარსო დიმა საძაგრიშვილი, დიმიტრი საძაგრიშვილი არ ვიცი ეს კუდის თანამშრომელია, დღემდე არ ვიცი ეს ვაჟბატონი ვინ არის, შენს ორ შვილსო მე მყავს 2 ვაჟი, ჩაუდებს ნარკოტიკებს და შენ 22 კი არა, 3ჯერ და 5ჯერ 22000 გექნება გადასახდელი და მე მიყურე. აი ესეთი იმით, ამის მე მხილველიც მყავს ესა და აბსოლუტურად პროკურატურაშიც გაქვთ საქმე შეტანილი. დიახ, პროკურატურაშიც მაგ შეტანილი და სხვათა შორის იცით რა, იმ წუთში ჩემთან იმყოფებოდა ციცო სონღულაშვილი, ძალიან ჩემი ახლობელიც არის, ძალიან კარგად ავართ ერთმანეთში და 15 წელი ჩემს გვერდით მყოფი ქალბატონი, რომელმაც დამინახა და მითხრა ეს როგორ გაგიბედა და ეხლავე წავიდეთ ვიჩივლოთ ამ ქალზეო. ერთი კი ვთქვი რომ რა აზრი აქვს, როცა ეს არის ნაციონალური, როცა ამის სიძე ვანო მერაბიშვილის მეგობარია, რა აზრი აქვს მეთქი და თქვენ შეგეშინდათ შერჩევითი. რა თქმა უნდა, იცით რა, მე ხო ხედავდი რაც ხდებოდა და რაც იყო 10 წლის განმავლობაში რა სისტემაში ვცხოვრობდით. ვისთვის რა უნდა მეთქვა, ის კი არა გამომძიებელი, რომელსაც არაერთხელ უთხარი, რომ ნანა ლომთათიძეს აქვს დაწერილი, ნინო უგუზაშვილმა დაუწერა, რომ აქვს ვალი აღიარებული მისთვის, პირიქით აქეთ მე დამიწყეს ის, რომ ისა დაგიჭერენ ხიდეშელი, თქვენ დაგიჭერენ აუცილებლად, იმიტომ რომ თქვენ ხალხი მოატყვილეთ, წარმოგიდგენიათ ისე გაკეთდა ისა სოფიკო, რომ გეგონებოდათ მარტო მე ვიყავი დამნაშავე და თვითონ ნანა ლომთათიძე არც იცნობდა ნინო უგუზაშვილს, თურმე ჩემს უკან ნინო უგუზაშვილისათვის გატანებული აქვს ნივთები და არა ერთხელ და ორჯერ და ვითომ არც იცნობდა. წარმოგიდგენიათ აი ესე თამაშს თამაშობდნენ, მაგრამ ხო იცით რომ ბოლოს ყველაფერი ირკვევა. ისა მოატანინეს ის ხელწერილი, რომელიც ნოტარიუსით ჰქონდა დამტკიცებული. ყველაფერი და აი ეს მოკლეა თუ რთელი ისტორია, იმიტომ მოვყევი რომ ესა ბოლოს წავიდნენ იმ იმაზე რომ გადამაფორმებინეს სახლი, რომელიც დუპლექსი, რომელიც ჩემს დაზე იყო თამარ მელქაძეზე გაფორმებული ზევითა სახლი 5000-იო მოვეცითო. ანუ თქვენ მაინც დაყევით ამ უქარებს შეგეშინდათ, იმიტომ რომ თქვენს ოჯახს ეხებოდა ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, ეს ეხებოდა ჩემს შვილებს, ჩემს ორ შვილს და ეს ეხებოდა იმას, რომ მე უნდა წავსულიყავი ციხეში და კარგად იცით, თელი საქართველოს ციხეში იყო. მე მგონი არ დარჩა ადამიანი, რომ ციხეში არ შესულიყო და ის არ გამხდარიყო ამათი მსხვერპლი და მე ვიცოდი, რომ ეს ბოლო მექნებოდა და სიდედრმა კარგად გაითამაშეს ჩემთვის და მოხდა ის, რომ მე გადავიხდიდი სვისთ კაპიტალის რაღაც $4000 იყო დარჩენილი თუ რაღაცა იქ, მაგრამ დამემართა ეს უბედურება, რომ 5000 უნდა მიმეცა, 27000 ჩაიდო ჩემი ბინა. მოდით ამ საინტერესო ადგილას გავჩერდეთ, გადაცემაში რეკლამის დროა და რა მოხდა შემდეგ სვის კაპიტალის შემდეგ გავარკვევთ ძალიან მალე რეკლამის შემდეგ. თქვენ გაქვთ უკეთესი პერსპექტივა. ჩვენ ისევ დაბრუნდით ეთერში გადაცემით საკრედიტო ისტორიების სოფიო ბეროშვილი და ქალბატონი ნინო, გავაგრძელოთ თქვენ გადაიტანეთ სესხი სვის კაპიტალში, შემდეგ რა მოხდა?
დიახ, სვის კაპიტალიდან გადაიფარა. დიახ, სვის კაპიტალიდან გადაიფარა ის თანხა, რომელიც იქ მქონდა დასაფარი და ეს 27,000-ზე იყო ლაპარაკი, მაგრამ ახლა იცით რა მოხდა ისეთი სასწაული ფაქტი იქაც. თვითონ ვინ შუამავალი იყო ჯორჯენ კაპიტალში, აი 700 ლარი დამრჩა ხელზე. არც კი მე მგონი რაღაცა ძლივს მოვაგროვეთ, იქ ეს საპირგა სამტეხო, იქ ეს ასე, ისე. თქვენსაც გადაიტანეთ სესხი? დიახ, რო გადავიტანეთ და ავიღე რა კაპიკები ხელში. 5,000 აიღო ქალბატონმა ნანა ლომთათიძემ და ირაკლი არჯევანიძემ, მისმა სიძემ და წამოვედი სახში იმ იმედით, რომ იმ პირობით იყო ეს, რომ 5,000 მე გადავცემდი მათ, ამის მოწმეებიც მყავდნენ და ზევითა საართული მარსა და ჩემი დარჩებოდა, მაგრამ არა. თქვენ დაყევით მათ მუქარას და მასარ და გადაუფორმეთ. დიახ, ეს გადაუფორმე, რომელიც იყო ჩემიდის სახელზე და რომელსაც ახლა მოვითხოვდა კანონიერად, რომ ეს იყო უკანონო ქმედება და ეს საშინელება რაც ჩაიდინეს და სხვათა შორის მე იმას მამადლიდა, რომ 10,000-ო მეჩავდეო ბინაოდ ჩემს ბინაზე. ესო ჩემია უკვე თვლიდა რომ მისი იყო ეს ზედა მეორე სართული ჩემი საცხოვრებელი ბინის და 17-ო შენზეაო და 10 ჩაიდო ჩემზეო და ისე მოახერხა რომ მე ვეღარ ვიხდიდი, იცით მე ჩავარდი რაღაც სასწაულად, თვითონ ოჯახური მდგომარეობა გამივარეს და მეუღლესთან თვითონ ორი შვილი აი ესეთ საშინელ მდგომარეობაში და იცით რა დღიდან გადაფორმებისა ნანა ლომთათიძეზე რომ გადაიფორმა ჩემი ბინა ყიდვა გამოსყიდვით რას ვაკეთებდი ნამდვილად არ ვიცოდი, ეს იყო ჩემთვის რაღაც სასწაული, იცით, ვაკეთებდი იმიტომ რომ ვიცავდი ჯერ შვილებს უპირველეს ყოვლისა ჩემ ორ შვილის ინტერესს რომ მათთვის მართლა არ ჩაედოთ ნარკოტიკული ნივთიერება, იმიტომ რომ ეს არ იყო ახალი ჩემთვის და რაც ხდებოდა და როგორც ხდება ყველაფერი ვიცით და მეორე ისიც რომ მე უნდა წავსულიყავი ციხეში და მე ვიცოდი რომ ამას გააკეთებდნენ ესენი, იმიტომ რომ ყველა პირობა ჰქონდათ ამათთვის სამართალი სად იყო. ხდება ის, რომ ბოლოს ვაჟბატონი ირაკლი ხარჯევანიძე მე თამაშიდან გამოვდივარო და იცით სანამ არა იყო ის $5,000 მანამ არ მოგცილებია და მე თამაშიდან გამოვდივარო და დანარჩენსო გადაიხდის და გადაუფორმებთ მე რა მინდა მისი ბინა აი ესეთი დაცინის ტონით მომართავდა ნანა ლომთათიძე, რომელსაც ორი მაგი დააქვს ოქროს ბირჟაზე, არანაირი გაჭირვება რომ თქვათ რომ მაგრამ მე ვიყავი ისეთი გაჭირვებული, მაშინ პულიც არ მქონდა, იცით, დამტოვა რაღაც სასწაულად და დამადო ავარებელი გადასახადები და ისინი ისედაც ვალს დაემატა და ყველანაირად ფსიქიკურად, მორალურად გებულობას იმ თანხაზე და დიახ, რომელიც თქვენ არ აგიღიათ და ქალბატონს, ვისაც ჰქონდა ამის ვალდებულება, მას ნოტარიულად ეს ყველაფერი აღიარებული ჰქონდა. დიახ, მე ვესწრებოდი ბოლო მომენტს, რაც მე მქონდა წაღებული ნანა ლომთათიძე და ნინო უგუზაშვილს ის ყველა გადახდილი აქვს. მე მიტანილი მაქვს მასზე, მაგრამ აი ბოლო გადანება, რომ სადაც იყო 22,000-ზე ლაპარაკი, ისა ქალბატონმა გაატანა ჩემი თანდასწრები და ჩემს უკან კიდე გაუტანებია და ეს მის სინდიზია. ეს მათი კერძო მორიგება იყო. რა თქმა უნდა, მე არც ვერევი მაგ საქმეში, მაგრამ მე იმაზეც მომაწერინეს ხელი, რომ მე ვეთანხმებოდი, რომ კი, ჩემთან ერთად არის გატანილი და 22,000-ია დასაბრუნებელი და ნინო უგუზაშვილმა მას პირადად დაუწერა, რომ ეს ვალი იყო მისი გადასახდელი და არა ჩემი. და ჩემთან რაც ვალდებულება ჰქონდა, მე მიწერია და მე მაქვს აქ ნოტარიული წესით გაფორმებული, რაც აღიარა მან, რაც ჰქონდა გადასახდელი. ხდება ის, რომ ეს ქალბატონი არ ჩამოდის, არც ჩამოდის დღემდე, პროკურატურა მოგეხსენებათ არანაირი ღონისძიებას არ ყოფილა იმის ცდელობაც კი ჩამოიყვანათ ან რაღაცა აღძრულიყო ნინო უგუზაშვილზე სამართალი, მაგრამ ისა და დღემდე ველოდებით დღეს ის მდგომარეობა რომ ეს ქალბატონი ამბობენ დიახ ველაპარაკი ახლა ხან ირაკლი კოჭალმაძიშვილს პროკურორს დიდუბე ჩუღურეთის ვიყავი მისული და ველაპარაკი აუხსენი მდგომარეობა და უთხარი რომ აი როგორ იყო გადაფორმება ან ეს ბინა როგორ დავტვირთვეთ ამ იპოტეკი და რის გამო რა მოხდა
მოხდა ყველაფერი აბსოლუტურად როგორც იყო წესი და კანონით და შემპირდა რომ მე მივიღებ გადაწყვეტილებას ამ საქმესთან დაკავშირებით, ესე იგი ველოდები ამას უკვე 2 წელი ხდება, წელიწად ნახევარი აი ამ მდგომარეობაში ვარ. ხო და ყველაზე სასწაული ის არის რომ ეს ნანა ამის მერე ცდილობდა პოლიციის ძალით, დიდი დიღმის პოლიციის ძალით მერე იჩივლა დიახ ჩემს გამოსახლებას მეორე სართულიდან და უნდა გაიყიდა ეს ბინა აიღო ფული, ვერ მიაღწია იმიტომ რომ ვარი მიიღო, შემდეგ ეცადა შინაგან საქმეთა სამინისტროში იქაც ვარი მიიღო, მერე მოისყიდა თავმჯდომარე რომ მერიის დახმარებით აპირებდა იქნებ კარები გაეჭრა ზევით სხვენზე და გაიყიდა ამით და სადღაც იქ მეზობლების რაღაც 7 ოჯახმა მოაწერა ხელი მერე რომ გავიგეთ ეს ყველაფერი თელი მეზობლები დადგა ფეხზე და რა თქმა უნდა უარყვეს თვითონ შეიტანეს საჩივარი მერიაში რომ ეს უგულოყოფილი ყოფილიყო. ეს ქალბატონი 2 წელი არ დაუკარგავს ყველანაირი ძალღონე როგორმე ეს ბინა ჩაეგდო ხელში და გადაიხადა 12,000 სვის ჯორჯიან კაპიტალს გადაუხადა იპოთეკა რომ გაეთავისუფლებინა ბინა რომ როგორმე ჩქარა გაიყიდა იმიტომ რომ ესა მომიტანეს კი არა პირდაპირ მითხრა მე 40,000 ავიღებ ამ ბინაშიო. აიღებდა რა თქმა უნდა ბინა ღირდა ეს რაღაც თაღლითური სქემა. რა თქმა უნდა თაღლითური სქემით და იცით რა მე აქ ჯორჯიან კაპიტალის ხელმძღვანელობაზე არანაირი ეს არა მაქვს მის ხელმძღვანელზე მე აქ უფრო ვთვლი რომ თავისი ლაპარაკით მეუნებოდა რომ შუამავალი ვინც იყო ალბათ იმასთან ქონდა ურთიერთობა და იმის მეშვეობით აკეთებდა რომ ჩვენ წავართმევთ ხიდეშელს ბინასაც ერთად გავყიდი და 40,000 სულ ცოტა დაგჭებათო თვითონ მე აქ ნათქვამი ამ ქალბატონს ეს ბევრს უარყოფს ეხლა და ყველაფერზე უარსამობს მაგრამ მე ყველაფერზე მოწმე მყავს მე ის ნოტარიული დადასტურებულიც მაქვს მისი ვალის აღიარებაც ყველაფერი და აბსოლუტურად მე იმედი მაქვს არ ვიცი ახლა ახალი მთავრობის ალბათ შეიცვლება პროკურატურაც ალბათ შეიცვლება გამომძიებლებიც ალბათ უნდა აღსდგეს სხვანაირად არ შეიძლება სამართალი მე რა თქმა უნდა ჯორჯიან კაპიტალს გადავუხდი იმ თანხას რომელიც მე მაკისრი ახლა საკაციოსაც სასამართლოშია შეტანილი ჩემი საჩივარი რომ მე ველოდები გარკვეულ თანხას რომ გადავიხადო ის რაც მაქვს ბატონო რა თქმა უნდა მე ჩემ ვალდებულებას დავფარო და შევეცდები კი არა მოვითხოვ და კანონის უზენაესობა აღსდგეს რომ ნანა ლომთათიძეს გაბრძანდება როგორც მესაკუთრე აღარ იქნება იმ მის სასამართლოს რა თქმა უნდა ჩემი კუთვნილი ბინის და მე დავაყენებ მორალურ ზარალზე საჩივრის შევიტანთ მე და ალბათ ჩემი ადვოკატი მე ადვოკატით შევიცვალე იმიტომ რომ აღარ ვენდობი უკვე არავის სოფიკო იმდენი ვნახე თელი 3 წელი მიმდინარეობს ეს დავა და უკვე ყველაფერს ალბათ კითხვით ისევ დაგიბრუნდებით ქალბატონინა ეხლა ქალბატონცისანას მინდა ვთხოვო ქალბატონცისანა მე ვიცი რომ თქვენ უნდა მიგიღოთ თქვენი კუთვნილი ბინა იდექით რიგში საქართველოს ბანკში მუშაობდით რომ მიგიღოთ თქვენი კუთვნილი ბინა თქვენ იმუშავეთ დაბალ ხელფასზე მრავალი წლის განმავლობაში მაგრამ საბოლოოდ ვერ მიიღეთ ეს ბინა რა მოხდა მოგვიყევით თუ შეიძლება მუშაობდი საქართველოს ბანკში დავიწყე მუშაობა იმიტომ რომ გავიგე რომ ბინას აშენებდა საქართველოს ბანკი თავისი მოგებიდან და თანამშრომლებისათვის როცა დავიწყე მუშაობა, რამდენიმე წელში მივიღე მართლაც ორდერი. მუშაობდით მცირე ხელფასზე. მივიღე ორდერი და რომ უნდა პირდებოდა რომ უნდა შევსულიყავით ბინაში, დაგვხვდა ბინა ჩუმად გაყიდული. რომელი წლიდან მუშაობდით საქართველოს ბანკში, ქალბატონიცისა? 28 წლიდან. და რომელ წელს უნდა მიგიღოთ ბინა? ორდერი როდის მიიღეთ? 93 წელში მივიღე ორდერი. დიახ. და შემდეგ აღმოჩნდა რომ ბინა იყო გაყიდული. ბინა იყო გაყიდული. 9 სართულიანი. დიახ. ორდერი მე მაქვს და ჩემს სახლში ცხოვრობს სხვა. დიახ. და საქართველოს ბანკს არ უჩივლეთ შემდეგ სასამართლოში მე ვიცი რომ ყველა თანამშრომლის სახლი გაიყიდა მთლიანად კორპუსი. გაიყიდა მთლიანად კორპუსი. უჩივლეთ და სასამართლო მიმდინარეობდა მთელი 6 წლის მანძილზე 2005 წლიდან რა ვიცი
მთელი 6 წლის მანძილზე. დიახ. შედეგი რა იყო? შედეგი იყო ის, რომ არაფერი არ გამოვიდა შედეგი. ხან მოუქცეს, ხან დაგვართვეს, მერე ხან ისე ტრიალებდა სააპელაციოსა და უზენაეშორის სასამართლო და დარჩით დაზარალებულები. თქვენ აღარჩივი ხართ? მე ახლა ჯერჯერობით არჩევი ვარ, იმიტომ რომ არა მაქვს ჯანმრთელობა უკვე. ამ ამბავზე ძალიან მივიღე დაავადება დიაბეტი. ვარ მეორე ჯგუფის ინვალიდი, მაქვს გულის ოპერაცია გაკეთებული და მჭირდება უამრავი მედიკამენტები. ის ყიდვის საშუალებაც არა მაქვს, ცხოვრობ ქირით. დასაგები არის და სხვა თანამშრომლები მე ვიცი რომ ცდილობენ დღეს ისე. კი, თანამშრომლები კი გასაჩივრებული აქვს, მაგრამ ჯერჯერობით არაფერი არ არის შედეგი. და საქართველოს ბანკმა დამოუკიდებლად გაყიდა ეს ბინა, მე ვიცი რომ თქვენ ორდერი გაქვთ აღებული თბილისის მერიიდან. დიახ. თბილისის მერია თქვენ ინფორმაციით როგორ იცით თქვენ რომ საქართველოს ბანკმა დამოუკიდებლად გაყიდა ეს ბინა არა მერიასთან შეთანხმებით ალბათ, იმიტომ რომ მერიამ გასცა ორდერი და მერიამ ხო თავის გაცემულ ორდერზე არაფერი პასუხისმგებლობა არ აგესრიათ მერიას, თქვენ როგორ ფიქრობთ, არ ვიცი. ნუ ეს ალბათ სასამართლოს გადასაწყვეტია. ხო, და სასამართლოში იყო დაბარებული უზენაეში. დიახ. მოსამართლე ნათია წკეპლაძე, ძალიან კარგი ქალბატონი, კარგი მოსამართლე, სამართლიანი და მან დააყენა საკითხი ასე რომ მორიგდითო იმიდან მერიიდან იყო მოპასუხე. დიახ. ახალგაზრდა იურისტები, ორი ადამიანი და საქართველოს ბანკიდანაც იურისტი. და ნახევარი გადაუხადეთ ამ ხალხსო დაზარალებულებსო. და ეს რომ უნდა მოსულიყვენ მეორე დღეს და ჩვენც მივედით, არავინ აღარ დაბრუნდა არც მერიიდან და არც ბანკიდან. და მორიგებაზე ფაქტიურად უარი თქვეს. უარი გერა საერთოდ არ გამოცხადდნენ. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან კაცრად დააყენა საკითხი ნათია წკეპლაძე მოსამართლემ. იმათ თანდასწრებით და გავიგეთ რომ გურგენიძე მაშინდელი ბანკის პრეზიდენტი იყო საქართველოს ბანკის პრეზიდენტი გადაყვანილი იქნა პრემიერ-მინისტრად ამ პერიოდს დაემთხვა და ზუსტად იმ დღეს დაემთხვა როცა მოვედი სახში ნახე ტელევიზორში რომ გურგენიძე გადასულიყო პრემიერ-მინისტრად და ჩვენ უკვე ზედმეტი ვიყავით იქ არც არავინ გადაგვიხადა და არც არავინ შემდეგ უკვე შეწყდა პროცესები ამის შემდეგ ისევ გავაგრძელეთ, მაგრამ არაფერი არ გამოვიდა. ძალიან სამწუხარო არის და თუ გაქვთ ინფორმაცია ეს კორპუსი სად აშენდა? კორპუსი აშენდა ვაშლის ჯვრის დასახლება. დიახ. და მითითებული იყო ჩვენს ორდერში როგორც ყოველთვის სართული, სადარბაზო, ფინის ნომერი და ყველაფერი. და თუ გაქვთ ინფორმაცია რამდენად გაყიდა საქართველოს ბანკმა? საქართველოს ბანკმა როგორც იქ ითქვა 40,000-ად გაყიდა სასართულიანი. დიახ. კი 40,000-ად გაყიდეს და ჩვენმა ადვოკატმა უთხრა რომ ისა საქათმეს ვერ იყიდი 40,000-ად. ესეც იყო ლაპარაკი, მაგრამ მე ჩვენ ამით არაფერი შეღავათი არ გქონია და არც ბინა მიგვიღია და არც დაზარალებულის ის არა ვართ. თქვენ დღეს ფაქტიურად ხართ პასუხგაუცემელი. გაუსაძლის მდგომარეობაში სარდაფში, ნახევრად სარდაფში ვცხოვრობ და ვიხდი პენსიიდან ბინის ქირას. არანაირი დახმარება არ გაქვთ მერიდან? დახმარება, რა უნდა მქონდეს დახმარება მერიდან? სოციალურად დაუცველი. სოციალურად დაუცველი, როგორც ყველას კი, მაგრამ მაგი და პენსია მაქვს და სოციალურად დაუცველი. ბინა რა ღირს ახლა დღეს? თქვენ მოგიხსენებათ რა ღირს ბინა? 200 ლარი ღირს ბინა. სულ და არის კეთილმოუწყობელი, სარდაფი რა უნდა იყოს, ფანჯარა რა აქვს. ძალიან მძიმე მდგომარეობა აქვს ქალბატონ სისანას. ქალბატონ ნინა, იცით რა მაინტერესებს გკითხოთ, თქვენი აზრით გამოსავალს რა შეხედავს თქვენი სიტუაციიდან, თქვენი მდგომარეობიდან, ეს მძიმე ჩახლართული საქმე არის. როგორ უნდა ჩაერიოს სახელმწიფო, რომ ზუსტად ასეთი არა, მაგრამ მსგავსი პრობლემა ძალიან ბევრს უდგას დღეს საქართველოში. რა სახით უნდა ჩაერიოს სახელმწიფო? თქვენ ეს იპოთეკებთან დაკავშირებით მეკითხებით?
იცით სოფიკო რა თქმა უნდა გამოსავალი არ იყო მაგრამ რაღაც შეიძლებოდა ის 6 პირველი მოსმენით რომ გავიდა პარლამენტში გადიოდა კანონი 6 თვის ვადით შეეჩერებინათ გამოსახლება ამ იპოთეკაში ჩადებული ბინებით დაზარალებულ ხალხისთვის ეს შვება იქნებოდა იცით რა მაგრამ ეს იქნებოდა დროებით არა რა თქმა უნდა იცით ისა საბოლოო ჯამში ის უნდა გაკეთოს იცით რა სანამ ბატონი ბიძინა მოვიდოდა სათავეში მე ყველა მისი გამოსვლა ამით იწყებოდა და მთავრდებოდა რომ როგორც კი მოვიდოდა გრძელვადიანი სესხები ეს ტერმინი შემოვიდა აი მაშინ სოფიკო იცით გრძელვადიანი დაბალპროცენტიანი სესხები ამას არავინ არ ამბობდა მანამდე იცით მე რატომღაც გაქრა და საერთოდ აღარ უნდათ ამის ხსენება აი ეს მოდელი რაც ეხლა პროექტი უნდა ჩაეშვას ქობულეთში სადაც ლიბერტი ბანკთან ერთად სადაც არის 7 წლიანი სესხი 12% სიხდის სახელმწიფო ბიუჯეტიდან სუბსიდირებას ახდენს და 3% სიხდის თვითონ მოსახლეობა 3 წლის განმავლობაში, შემდეგი 4 წლის განმავლობაში მთლიან პროცენტს დაფარავს ვინც იქნება მომხმარებელი. ეს თქვენი აზრით საქართველოს მასშტაბით ან თბილისში რომ დაიწყონ, იქნება თქვენთვის გამოსავალი პირადად თქვენთვის. მარტო ჩემთვის კი არა, სოფიკო, მე მგონი ყველასთვის იქნება შვება და გამოსავალი. ეს იცით რა, ეს ძალიან კარგია. მე გავიგე სრულიად შემთხვევით აი ეხლა ხან რომ აი ეს დაწყებულა ქობულეთში და ნამდვილად მივესალმები. მე ამას და აჭარის მთავრობა შეთანხმებული არის უკვე ლიბერტი ბანკთან და იყო ამის შესახებ. ძალიან კარგი, თუ კი ეს პროექტი განხორციელდება და დაიწყება, როგორ გეკადრებათ, ყველა აბსოლუტურად მომხრია. მე ვიცი, უამრავი ადამიანი რომ გადაიხდის, იმიტომ კი არა რომ ის დაზარალებული არ მუშაობს ყველაფერი და ამბობს რომ არა მომცენ და მაჩუქონ, არა, იცით რა, აბსოლუტურად ყველა ადამიანი მე ერთი არ მინახავს რომ მე არ გადავიხდი. აი ის რაც ავიღე გადავიხდი, ის პროცენტებზეც არ არიან ის წინააღმდეგი, თქვენ წარმოიდგინეთ რაღაც კატასტროფული ასტრონომიული თანხებზეა ლაპარაკი და ყველაფერი რომ დაულაგებელია საქართველოში, ჯერ თვითონ მიკროსაფინანსოები, თვითონ ბანკი, რას კაბალური ხელშეკრულებები იყო და რაღაც საშინელება, მაგრამ ეს ყველაზე კარგი გამოსავალია. აი ეს თუ ქობულეთში დაიწყო და უკვე ხორციელდება ესეთი ისა ლიბერტი ბანკთან, მე მგონი ეს ყველაზე დიდი შვება იქნება ჩვენი მოსახლეობისათვის, რომ მოსახლეობა არ დახრჩეს სულსაკაროდ და რაღაც სასწაული, რომელსაც მართლა სოციალური აფეთქება მოყვება ნამდვილად, იმიტომ რომ იმდენი ტოლვილი ყავს, იმდენი უსახკარო, იმდენი მოშიმშილე, რომ მე მგონი ეს კიდე აღარ არის საჭირო და ეს ძალიან კაი გამოსავალი იქნება. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. გადაცემაში რეკლამის დროს შემდეგ უკვე ჩვენ დავბრუნდებით და სატელეფონო ჩართვით გვეყოლება. არასამთავრობო ორგანიზაციის ჩვენი ქობულეთის თავმჯდომარე ბატონი თამაზი, რომელიც მოგვიყვება აი ამ პროექტის შესახებ რეალურად რა და როგორ ხორციელდება. მალე დავუკვირდებით. თქვენ გაქვთ უკეთესი პერსპექტივა. ჩვენ ისევ დავბრუნდით ეთერში გადაცემით საკრედიტო ისტორიები სოფიო ბეროშულთან ერთად და როგორც უკვე იცით, წინა გადაცემაშიც ვისაუბრეთ, აჭარის მთავრობა ლიბერტი ბანკთან ერთად ქობულეთის იპოთეკით დაზარალებულებს თავაზობს პრობლემის მოგვარების გზას. ჩვენ დაუკავშირდით ბატონ თამაზ გოგიბერიძეს, რომელიც არის არასამთავრობო ორგანიზაციის ჩვენი ქობულეთის თავმჯდომარე, რათა გაგვერკვია ქობულეთის იპოთეკით დაზარალებულების აზრი ახალ პროექტთან დაკავშირებით. ბატონი თამაზი უკვე ეთერში ყავს ხაზზე. გამარჯობათ ბატონო თამაზ. იცოცხლეთ ქალბატონო სუფო. ქალბატონო თამაზ, თუ შეიძლება მოგვიყევით, ვიცი რომ თქვენ 2007 წლიდან ბრძანდებით არასამთავრობო ორგანიზაციის ჩვენი ქობულეთის თავმჯდომარე, აქტიურად ბრძანდებით ჩართული იპოთეკით დაზარალებულების პრობლემის მოგვარებაში, მოგვიყევით მთავრობის მიერ შეთავაზებული ახალი პროექტის შესახებ, რომელიც ქობულეთიდან იწყება. დიდი მადლობა შეკითხვისათვის. მივესალმები მე თქვენს მენელებს. ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის. არანაკლები სხვა იმ პრობლემებთან მიმართებაში, რომელიც დღეს დგას საქართველოში. პატარა ექსკურსიას გავაკეთებ თქვენი ნებართვით. ქობულეთი არის 711 კვადრატიული კილომეტრი ფართობი. ცხოვრობს 100,000 ადამიანი. არის 26 სოფელი, აქედან მხოლოდ 20,000 ცხოვრობს ქალაქში, დანარჩენი სოფლად. სოფლებია ძალიან მნიშვნელოვანი სოფელი, კვირიკე, სამება, ხინო და ასე შემდეგ ისტორიული სოფლები.
შენჩემო ბატონო ქობულეთს აქვს შესანიშნავი ისტორია მაგრამ რაც შეეხება ბიზნესს ქობულეთი იყო ეს თელმა საქართველოს მისის საკავშირო მნიშვნელობის კურორტი დიახ საკავშირო მნიშვნელობის კურორტი იმას ნიშნავს რომ მთელი 60 წლის განმავლობაში ქალაქის მოსახლეობა მთლიანად ჩართული იყო საკურორტო პროცესში და ეს აზროვნება მომსახურების სფერო თითქმის ყველა ოჯახში იყო ძალიან მაღალ დონეზე. შემოვიდა ახალი წყობა, კაპიტალისტური წყობა, ავაშენეთ პატარა კერძო სასტუმროები და იმ დროისათვის იყო ქობულეთში აშენებული 130 პატარა სასტუმრო. მიდიოდა ძალიან მზარდი ტემპით ამ სასტუმროების შენებლობა ბანკების მეშვეობით. მე ვამბობ ხმამაღლად თქვენი სვენელისათვის არც ერთი შემთხვევა არ ყოფილა 2008 წლამდე რომ რომელიმე ოჯახს ეჭამოს სირცხვილი. მით უმეტეს 2000 ბატონი ასლანის დემონტაჟი მოხდა მოუწოდა თუ გახსოვთ ბატონმა პრეზიდენტმა სააკაშვილმა საქართველოს მოსახლეობას დავისვენოთ აჭარაში და ეს ყველას ახსოვს. უამრავი დამსვენებელი ჩამოვიდა. ჩვენც მომზადებული შევხვდით გაივსო ესე იგი ეს ოჯახური სასტუმროები დამსვენებლებით და დაიწყო მუშაობა. მაგრამ ამ პროცესში ერთ რამეს მინდა ხაზი გაუსვა. ჰიპოთეკური ხელშეკრულების ბიზნეს გეგმა. აი არ არსებობს ბიზნეს გეგმის გარეშე ბანკმა რომ მოხდეს სესხი. ვინც არ უნდა იყო გლეხი, მუშა თუ ინდმეწარმე თუ დიდი თუ პატარა. იქ ცალსახად არის დაფიქსირებული კოიკა დღეები, ანუ შემოსავალი დამსვენებლის მომსახურების შედეგად. ხოლო ბოლო პუნქტში ყველა მიცის თელმა ქობულეთმა იცის რომ ეწერა ფორს მაჟორი. ანუ ფორს მაჟორი გავშიფროთ, ეს არის საომარი მდგომარეობა, მიწისძვრების სტიქია და ასე შემდეგ. 2008 დაიწყო შესანიშნავად და არასდროს არ დამავიწყდება სანამ ცოცხალი ვიქნები, საღამოს 7 წყნარი საღამო იყო, გადაჭედილი ქობულეთი ხალხი ბანაობს ზღვაში და საღამოს ერთმა მეგრელმა ვაჟბატონმა მითხრა ბატონო თამას, იცით ფოთი დაბომბეს. რას ამბობ, მე უთხარი რას ქვია ფოთი დაბომბეს და სტიქიურად წავედი ზღვისკენ, რამე თუ ზღვიდან 50 მეტრში ვარ მოცილებული. გადავედი ზღვაზე, იქაც მითხრეს უკვე რომ ფოთი იბომბებაო და მანამ სახში დაუბრუნდი, ჩემს ეზოში ტევა არ იყო. ეს ტრაგიკული სურათის აღწერა მე ძალიან გამიჭირდება, რამე თუ ჩვენ ძმებს სამი შენობა გვაქვს და რომელს გაასწრებდა. ეს იყო მანქანები, ჩემოდნების წრევა, კივილი და ასე შემდეგ. ანუ დაიწყო ომი და დაიცალა ქობულეთი. პრობლემის შესახებ მოგვიყევით. აი ეს პრობლემა რომ დაუდგა აი ამდენ ოჯახური ტიპის სასტუმროს. იყო ტელევიზიით გაჟღერებული რომ დაიწყო ახალი პროექტი, სადაც სახელმწიფო თანადაფინანსებით 12%. და მე მაგას ყვები ბატონო სოფო, იმიტომ მე მინდა რომ მკითხველმა ღრმად ჩაწვდეს ამ პროცესში. მე მახსოვს როცა ტელევიზიით გამოვდიოდი ამ საკითხებთან. ოპონენტებმა დარეკეს, რავო ბატონებო, თქვენო ბანკიდან სესხი აიღეთ და გადახტა არ გინდათო? რა გინდა ჩვენს ხარჯზე გინდათ იცხოვროთო? სწორია ზოგიერთის აზროვნება, ბანკიდან ფულს რო გაიტან, უნდა გადაიხადო. რას თქვია, აბა ხო არ მითვისებ იმ თანხას, მაგრამ თუ ამის საშუალებას არ გვაძლევს სახელმწიფო. მაჟორი იყო. აი ეხლა ამ ახალ პროექტზე რა სიტყვით ბატონო თამას, სადაც აი სწორედ თუ საშუალება ძალიან დაინტერესებს სმენელი, მე ვიტყვი 2 ციფრს. 2008-ში, როცა ქობულეთი ძალიან მედგრად დამუდგა საკითხს და ვაიძულეთ ხელისუფლება წარმოიდგინეთ მოეცა ჩვენთვის მუნიციპალური სესხი, ეს პრობლემა იყო 3 მილიონი ლარი. ანუ 3 მილიონი ლარი და ქობულეთში დღეს ეს პრობლემა აღარ იქნებოდა. იყოს პროცენტი იყო წლიური 8%. 8%. უფრო გასაგებად ვიტყვი, მე პირადად უნდა შემეტანა პროკრედიტ ბანკში 33,000 ლარი. მე ეს ფული არ მქონდა, რაზომები არ მივიღე, რა გავაკეთე, მაგრამ არ მქონდა ფული და სახელმწიფო ავაჯანყე მთელი ქობულეთი, გამოვიყვანე ქუჩაში და სახელმწიფო მოგცა 3 მილიონის ნაცვლად 1,5 ლარი. 1,5 ლარი სახელმწიფომ გასცა თურქ ინვესტორს.
აი ეს იყო შეცდომა და დანაშაული. თორემ ეს პრობლემა დღეს ქობულეთში არ იქნებოდა. 3 მილიონი ლარი დღეს მდგომარეობით, აი თუ მსმენელს აინტერესებს, არის 7 მილიონი ლარი. ანუ მოემატა 4 მილიონი ლარი. უკვე ხალხი არის უსკოლში და გადაყრილია მათზე მიწა. რა შემოთავაზა სახელმწიფო? თქვენიცით რომ სინა საარჩევნო კამპანიის დროს ბატონმა ბიძინამ ქობულეთში მოედანზე გააკეთა განცხადება. მე ვიცი ქობულეთელთა პრობლემა და აუცილებლად დავეხმარები. მას შემდეგ წარმოიდგინეთ წელზე ფეხი დავიდგით და 4-ჯერ შევხვდით ბიძინას. ბოლოს ბიძინამ გვითხრა ბატონმა ბიძინამ უკაცრავად გვითხრა რომ თუ ლაპარაკია 7 მილიონ ლარზე პრობლემა არ არისო. ჩვენს გახარებული წამოვედით, მაგრამ არ დაიზრა საქმე წინ და ამის დამნაშავე არის პირადად ბატონი არჩილ ხაბაძე. არჩილ ხაბაძეზე გაცა მან განკარგულება და ეს კაცი როგორც იყო ბანკირი, ისე დარჩა ბანკში. მისთვის არ არსებობს ესე აზროვნება რომ რა არის პოლიტიკა. ის ჩარჩა იმ ბანკში. მიუხედავად იმისა რომ რამოდენიმეჯერ შევხვდით მან ბატონო აი ამ ახალ პროექტზე მაინტერესებს ლიბერტი ბანკთან ერთად ჩვენ არაერთხელ მოგვატყვილა არჩილ ხაბაძემ და მთავარია რომ არჩილ ხაბაძემ მოატყვილა თვით ბიძინა ივანიშვილი როცა ბატონმა ბიძინამ განაცხადა საქართველოში ისე გადაწყდება საკითხი როგორც ეს გადაწყდა ქობულეთშიო და ამ დროს ქობულეთში არაფერია გადაწყვეტილა ანუ იყო ტყვილი ეხლა შემოთავაზა ახალმა არჩილ ხაბაძემ ესე იგი შემოთავაზა პირველად 17% ისევ ავაჯანყე ხალხი, შემდეგ შემოგვთავაზა 15%, ოღონდ ბოლო 3 წელიწადს ფარავს სახელმწიფო. დანარჩენს ჩვენ, მაგრამ ამავე დროს მესამე წლიდან დასაწყისში 40%-ის თლიანი თანხის 40%-ის გადახდას. ეს არის აბსოლუტურად სასაცილო სიტუაცია. ნამდვილი სასაცილო სიტუაცია, ეს არის უბრალოდ რა იცით, თითქოს აი მე გავაკეთე შეცდი, თუ გინდათ მიიღეთ, თუ არა და კარგად იყავით. ბატონო თან 3 წლის შემდეგ იზრდება პროცენტი? საქართველოს ფინანსთა მინისტრმა ბატონმა ხადურმა გააკეთა შესანიშნავი განცხადება, რომ ჩვენ ეს ავიყვანეთ სახელმწიფოს რანგში, ანუ სახელმწიფომ აღიარა ფაქტიურად, ესე იგი ფორს მაჟორი და მე მინდა ობიექტივის კოლექტივს გადაუხადო მადლობა. ობიექტივის კოლექტივმა შეისწავლა ეს უზარმაზარი პრობლემა ბატონმა დავით ირაკლიშვილმა 3-ჯერ გააჟღერა დადო უნიკალური დოკუმენტები, სადაც აღიარა ფორს მაჟორი. შესაბამისად მიწერა წერილი ფინანსთა სამინისტროს, ეკონომიკის სამინისტროს, შინაგან საქმეთა სამინისტროს და ყველა. შედეგად მივიღეთ ბატონი ხადურის განცხადება. ღმერთს მადლობა უფალს, ქობულეთს უკვე აღარ აინტერესებს. ქობულეთი ეხლა შეურაცხყოფილი დარჩება, რომ საქართველოს თლიანი მოსახლეობა და ეს არის 94,000 ოჯახი დარჩეს ქუჩაში. თუ გადაწყდება ეს ყველა პრობლემა და ის თვილად დარჩეს. მე ასე ვეუბნები ყველა ჩემ ხარდამჭერს, თელ ქობულეთს და თუ ერთხელ კიდევ დამიკავშირდებით, დაგარწმუნებთ, რომ ამ პროექტს არ მიიღებს არც ერთი ქობულეთელი. ბატონო თამაზ, ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის, ძალიან აღარ გვაქვს ჩვენ უკვე დრო და კარგად ბრძანდებოდეთ, ჩვენ აუცილებლად დიდი მადლობა, მზათავარ ჩემს ქართველებს ველაპარაკო აბსოლუტურ ჭეშმარიტებაში. მადლობა, კარგად ბრძანდებოდეთ. დღეს მოვისმინეთ კიდევ ორი დაზარალებულის რეალური ისტორია, სამწუხაროდ ასეთი მძიმე ისტორიით უკვე უამრავი ოჯახია ჩვენს ქვეყანაში, ასევე მოვისმენთ არასამთავრობო ორგანიზაცია ჩვენი ქობულეთის თავმჯდომარის მიერ მოწოდებული სამწუხარო ინფორმაცია. საქართველოს მოსახლეობა აგერ უკვე მეორე წელია ელოდება დაბალპროცენტიან და გრძელვადიან სესხს, რათა შეძლო საკუთარი ერთადერთი საცხოვრებლების დახსნა. ჩვენ აუცილებლად მივადენთ თვალს და დავაკვირდებით ქობულეთში განხორციელებულ პროექტს და რა პირობებში იქნება შეთავაზებული სასტუმროს მეპატრონეებისთვის გამოსავლის გზა. იმედს ვიტოვებთ, რომ პროგრამა კიდევ უფრო დაიხვეწება, გავრცელდება საქართველოს მასშტაბით და პროექტის პირობები იქნება დაზარალებულებისათვის გამოსავალი და არა რამდენიმე წლით პრობლემის შემსუბუქება და შემდეგ ისევ კაბალური პირობებით ბანკის ხელში აღმოჩენა. მე ვარ სოფიო ბეროშვილი, გვისმინეთ ხუთშაბათობით რადიო კომერსანტზე გემშვიდობებით.
რადიო კომერსანტი წარმოგიდგენთ ანალიტიკურ გადაცემას საკრედიტო ისტორიები სოფიო ბეროშვილთან ერთად. განსაკუთრებულად მწვავე პრობლემა საქართველოში, გადაუხდელი კრედიტები, სესხები, დაყადაღებული ქონება და პრობლემური იპოთეკა, შეცდომაში შეყვანილი მომხმარებელი, ექსკლუზიური ინტერვიუები, ანალიტიკური ხედვა, გამოსავლის ძიება.